ბიძინაივანიშვილის სუსი 4 ოქტომბრის საქმეში ფიგურანტებად აცხადებს წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნებსა და მათი ოჯახის წევრებს. გვიან ღამემდე სუსში იკითხებოდა ანინა დარეიშვილი ბაჩო ახალაიას სოლი. მასთან კითხვები ჰქონდათ იმ საბრძოლო მასალის შესახებ, რაზეც სუსი ამტკიცებს, რომ ტყეში აღმოაჩინა. ნადარეიშვილს იმის განმარტებაც მოუწია, რომ პაატა ბურჭულაძესთან ათესაური კავშირი აქვს. მურთაზ ოდელავა კი მისი მეზობელია. ნუცა ბახუტაშვილი ვრცლად გვიამბობს ამ ამბის შესახებ, ნუცა გისმენთ. დიახ, გიორგი, ანინა დარეიშვილი გუშინ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში გამომძიებლების პასუხებს 2 საათის განმავლობაში პასუხებდა მისი უწყებაში დაბარების შესახებ. იმის პარალელურად გახდა ცნობილი, რაც ბაჩო ახალაია ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტში ასევე გამომძიებლების შეკითხვებს პასუხობდა. ბაჩო ახალაია დაბარებული 4 ოქტომბრის სისხლის სამართლის საქმის ფარგლებში მოწმის სტატუსით იყო. ანინა დარეიშვილი კი სხვა სისხლის სამართლის საქმის ფარგლებში. დაიბარეს უკვე მდინარაძის უწყებაში. საქმე ეხება 5 ოქტომბერს თავად სუსის მიერ გავრცელებულ სისხლის სამართლის საქმეს, რომ მათ აღმოაჩინეს თბილისის მიმდებარე ტყის მასივში დიდი რაოდენობით საბრძოლო მასალა, ასევე ასაფეთქებელი მოწყობილობები და სუსის მტკიცებით ეს საბრძოლო მასალა უნდა გამოყენებულიყო თითქოს 4 ოქტომბერს აქციის პარალელურად სხვადასხვა შენობებში დივერსიისათვის. ეს არის ის, რასაც ოფიციალური ვერსიით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ყვება. ამ საქმესთან დაკავშირებით ერთი პირი უკვე პასუხისგებაში არის მიცემული, ხოლო ერთი პირი ბექა ჭულუხაძე არის მიმალვაში. კითხვები სწორედ ბექა ჭულუხაძესთან დაკავშირებითაც ჰქონდათ გამომძიებლებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ანინა დარეიშვილთან. მათი კავშირები აღმოჩნდა გამომძიებლებისთვის საჭირო, თუმცა ანინა დარეიშვილმა განუმარტა, რომ მხოლოდ ამ ადამიანის ინიციალები იცოდა, ისიც მედიიდან გამომდინარე. საუბარი ეხებოდა ასევე სოციალურ ქსელში განთავსებულ პოსტს, სადაც ანინა დარეიშვილი ამ ინფორმაციას აშარჟებდა. კითხვები ჰქონდათ უწყებაში ასევე პაატა ბურჭულაძესა და მურთაზ ზოდელავასთან დაკავშირებითაც. მათი კავშირების შესახებ იკითხეს ანინა დარეიშვილთან. აღნიშნულ კითხვებზე პასუხები მიიღეს როგორც ბაჩო ახალაიასგან ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტში, ასევე ანინა დარეიშვილისგან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. ამ ფაქტის პარალელურად გამოკითხვაზე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან იმყოფებოდნენ რუსთავის პენიტენციურ დაწესებულებაში მურთაზ ზოდელავასა და პაატა ბურჭულაძესთანაც, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, მათთანაც მსგავსი შინაარსის კითხვები ჰქონდათ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის გამომძიებლებს. ანინა დარეიშვილმა ჩვენთან განმარტა, რომ მიუხედავად იმისა, რომ მას დარჩა განცდა, თითქოს ყველანაირი შეკითხვა ამოწურეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, არ გამორიცხავს, რომ მას კიდევ ერთხელ დაიბარებენ ამ უწყებაში. ანინა დარეიშვილს ადვოკატიც ახლდა, რომლის შეფასებითაც მისი უწყებაში დაბარების არანაირი სამართლებრივი საფუძველი არ არსებობდა. ძირითადი კითხვა იყო, რაღაცა ტყეში რო ამოთხარეს კადრები, ამ კადრებთან ანუ იმ იარაღთან დაკავშირებულ პირთან, როგორც მაყურებლებს გვახსოვს, ბოჭი იყო ესეთი ნახსენები. აინტერესებდათ თუ ვიცნობ ამ ადამიანს, თუ მქონია რაიმე შეხება, რაიმე გადაკვეთა, თუ მქონდა ნანახი TV იმედის სიუჟეტი. ასევე აინტერესებდათ თუ ვიცნობ პაატა ბურჭულაძესთან. ესეც ძალიან სასაცილო კითხვა არის, იმიტომ რომ 1000 ჯერ ვთქვით, რომ პაატა ბურჭულაძე არის ჩვენი ოჯახის ნათესავი. რომელ ტვინში დაიბადა, ვის დაებადა კითხვა, რომ მე რაიმე შეხება შეიძლება მქონდეს რაღაცა ამოთხრილი იარაღი, თუმცა იქვე დავუფიქსირე, რომ მე არ მჯერა არანაირი სუსის ესეთი დადგმული სპექტაკლების. არ ვიცი დამიბარებენ თუ არა, იმიტომ რომ არ ვიცი, თითქოს და ამოწურეს კითხვები, მაგრამ არ ვიცი, ხა კიდე ამათ ავადმყოფ ტვინში რა დაიბადება, კაცმა არ იცის. კითხეს თქვენ თუ გადასცემდით რაიმე ინფორმაციას ვინმეს და მე თუ გადასცემდით მეუღლეს, ანუ რაღაცა აგენტ შუამავალი ხო არ იყავი? გულწრფელად გითხრათ, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ესეთ საკითხებზე რატო ცდება, ვერ წარმომიდგენია, არანაირი საფუძველი არ იყო და უბრალოდ Facebook-ზე გაკეთებული სტატუსის გამო რო იბარებ ადამიანს და ამის სისტემი, გულწრფელად როგორც იურის გული მწყდება, მეტი არაფერი. ჭულუხაძის კავშირის კითხეს, რომელიც სახელი გვარიც არ გაუგია. ეს რა ამის გამო შეიძლება მეც დამიბარო, თქვენ და თქვენს დაგიბარო. ანუ ხო უნდა ქონდეს ინფორმაცია ადამიანს, რომ ჭულუხაძეს იცნობ, ან დაკავშირებული ხარ, ან რაღაცა. როგორ შეიძლება ნებისმიერი ისე საქართველოს ყველა მოქალაქე შეიძლება ადგილად დაიბარო და კითხო რომ ჭულუხაძეს იცნობ?
გუშინ ერთმანეთის მიყოლებით ჯერ ბაჩო ახალაია ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტში, შემდგომ კი ანი ნადარეიშვილი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში მოწმის სტატუსით გამოიკითხნენ. როგორც ანი ნადარეიშვილმა და ბაჩო ახალაიამ არაერთხელ მედიასთან საუბრისას განმარტეს, ქართული ოცნების მხრიდან მათი გამოკითხვებზე დაბარება ემსახურება მათივე პროპაგანდისტულ მიზნებს. ახალაიების ოჯახი არ გამორიცხავს, რომ ბაჩო ახალაიაც დაიბარონ ახლა უკვე სუში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში იმავე საქმესთან დაკავშირებით, რაზეც გუშინ ანი ნადარეიშვილი უკვე დაიკითხა მოწმის სტატუსით.